სამსახურში საკმაოდ დაძაბული ხარება ში მოგვიწია შეფერდა იმასაც ძალიან მიხარია ეს თქვენი მეტიერება თქვენთან პირველი სადარბაზო მეცხრე სართული ბინა 65 მერვე სართული ბინა 66 პირველი სადარბაზო მეოთხე სართული ბინა 23 თევნილთა სააგენტო, თევნილი მოსახლეობის ქცელვადიანი საცხოვრებელი სახლებით უზრუნველყოფის პროგრამის ფარგლებში აგრძელებს თევნილი მოსახლეობის დაკმაყოფილებას. დღეს 40 ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი ფართი. ეს არის სანატორიუმ ქართლის მაცხოვრებლები, რომლებსაც როგორც უკვე იცით, წლის დასაწყისში გაიცა დაპირება, რომ წლის ბოლომდე სრულებით იქნებოდნენ დაკმაყოფილებული. ამ ეტაპზე უკვე 85 ოჯახი დაკმაყოფილებულია, დარჩენილია 55 ოჯახი, რომლებიც დაპირებისამებ წლის ბოლომდე აუცილებლად დაკმაყოფილდებიან. ემოციები დატვირთული დღე გვაქვს დღეს. Ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე ის ბინა იყო ავარიული და დღეს აი ტრანსფორმაცია მოხდა ჩვენ ცხოვრებაში, რასაც ქვია იქიდან აქ გადმოსვლა. აი ემოციებით, რა ვიცი, ძალიან დატვირთულები ვართ, ძალიან ემოციური დღე ქონდა და გვაქვს და აი ბავშვებისთვის პირველ რიგში რა უსაფრთხო გარემოში რო იქნებიან, სად იქ ცხოვრება და სად აქ ის იყო მგრევადი კორპუსი ყველასთვის ცნობილი ქართლის სანატორიუმი, რომელიც რა ვიცი, ძალიან ემოციური დღე არის დღეს ჩემთვის. მადლობა ყველაფრისთვის. მოლოდინი ქონდა რომ უკვე გაებინები, ახალი ბინები, მაინც ახალი ბინებია. მაგრამ თუ ასეთი იქნებოდა, ნაღდად არ მიგონა. ახლა მე ამას ლაპარაკობ, აი ხალხო, ვისაც ხედა, ვინც მიიღო და ახლა ვინც მოვიდა გასაღებით გააღო, აი ყველას მოეწონა, ძალიან მოეწონა ყველას. მაგრამ თუ აფხაზეთში დაბრუნდებით, ეს კიდევ უკეთესი იქნება. ოდა ამის მოლოდინიც გვაქვს. ჩვენ ცხოვრობდით სანატორიუმ ქართში, გრევად ობიექტში. დიდი ხანია გვაქვს ამის მოლოდინი, რომ მოგცემდნენ ბინებს. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ გამართლდა ეს იმედები და უდიდესი ბედნიერება, რასაც სიტყვებით ვერ გადმოვცემ.